გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ იუმორისტი და ბლოგერი საბა ლეკოიშვილი და ამავე დროს ვარ ლივერპულის ფანი და გადავწყვიტე, რომ კიდევ ერთი არხი გავაკეთო და ამჯერად ვისაუბრო ექსკლუზიურად ლივერპულზე ამ არხზე და სხვადასხვა შეიძლება ზოგადად რაღაცა საფეხბურთო თემებსაც შევეხო ხოლმე ხანდახან, მაგრამ ძირითადად ეს იქნება ლივერპულის არხი, იმიტომ რომ ჯერ ერთი მიყვარს ეს გუნდი და მეორეც მამარდა მოდის და როდესაც გახდა ცნობილი, რომ ის ლივერპულის ფეხბურთელი იქნება მომავალი სეზონიდან, მაგის მერე ვფიქრობდი ახალი არხის გაკეთებაზე, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი გახდება ლივერპულის ფანი მამარდას გამო და ეხლა კარგი დრო არის იმისთვის, რომ ჩაერთოთ ამ გუნდის გულშემატკივრობაში. ახალი ერა იწყება არნე სლოტის მწვრთნელობის პერიოდში, გუნდი განახლებული არის, ეხლა რაღაცა კონტრაქტის თემები არის, შეიძლება ვიღაცა წავიდეს, ვიღაცა დარჩეს, ზაფხულშიც რაღაცა მოძრაობები შეიძლება იყოს ტრანსფერზე და მოკლედ კარგი დრო არის იმისთვის, რომ გახდეთ ჩაერთოთ ამ გუნდის გულშემატკივრობაში და თვალყური ადევნოთ. ამიტომ თუ გაინტერესებთ ეს გუნდი, ზოგადად ფეხბურთი, პრემიერ ლიგა განსაკუთრებით, გთხოვთ, რომ გამოიწეროთ ჩემი არხი და ყოველთვის, როცა რაღაცა ახალი დიდი ამბავი იქნება ლივერპულის ფეხბურთელების გარშემო, ამაზე ვისაუბრებთ ხოლმე და ზოგადად ყოველი მატჩის შემდეგ მიმოხილვა იქნება და ხანდახან შეიძლება რაღაცა პროგნოზებზეც ვისაუბროთ ხოლმე. მოკლედ, თუ აპირებთ, რომ უგულშემატკივროთ ლივერპულს, თვალყური ადევნოთ ლივერპულს, თუნდაც მარტო მამარდას გამო, გამოიწერეთ ჩემი არხი.